მოგესალმებით, ეთერშია მოამბეთ 18 საათზე, გამოშვებაში თქვენ ნახავთ. როდის დაიწყება საკონსტიტუციო ცვლილებების საყოველთაო განხილვა ოპოზიცია პროექტის მხარდაჭერის პირობად კვლავ გიორგი რურუას გათავისუფლებას ასახელებს. საკოორდინაციო საბჭო მოქალაქეებს სპეციალისტების რეკომენდაციების შესრულებისკენ მოუწოდებს, რა საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას პრემიერ-მინისტრი. საპროტესტო გამოსვლები ამერიკის შეერთებულ შტატებში პოლიციელის ძალადობის შემდეგ მოქალაქის დაღუპვის გამო შტატებში არეულობა გრძელდება. ამერიკის შეერთებულ შტატებში აფრო-ამერიკელი ჯორჯ ფლოიდის გარდაცვალების შემდეგ საპროტესტო აქციები არ წყდება, რასაც თან ახლავს ძალადობა და არეულობა. შტატების 40 ქალაქში კომენდანტის საათია გამოცხადებული, მათ შორის ვაშინგტონში, სადაც საპროტესტო აქცია თეთრ სახლთან პოლიციასთან დაპირისპირებაში გადაიზარდა. სამართალდამცავებმა გამოიყენეს სრემსადენი აირი. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ამის გამო დონალდ ტრამპის საიდუმლო სამსახურმა რამდენიმე საათით თეთრი სახლის ბუნკერშიც გადაიყვანა. არეულობა მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა ნიუ-იორკში, ჩიკაგოში და ლოს-ანჯელესში, სადაც პოლიციამ რეზინის ტყვიებიც გამოიყენა. იყო მოროდიორობისა და კერძო საკუთრების განადგურების შემთხვევები. პოლიციასთან ერთად 15 შტატში მობილიზებულია ეროვნული გვარდია. ვრცელდება ინფორმაცია, რომ გვარდიელებთან ორმხრივის როლის დროს კენტუკიში დაიღუპა ერთი ადამიანი. მინეაპოლისში კი პოლიციამ ცეცხლი გახსნა გერმანული ტელეკომპანია Deutsche Welle-ს ჟურნალისტის მიმართულებით. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებით, ჯორჯ ფლოიდის სიკვდილის გამო დაწყებულ ლეგიტიმურ საპროტესტო ტალღას ახლა რადიკალი მემარცხენე ექსტრემისტული ჯგუფები აკონტროლებენ და საკუთარი მიზნებისთვის იყენებენ. მინდა რომ ყველა შავკანიანმა, თეთრკანიანმა, მწვანემ თუ ნარინჯისფერმა სულ ერთი არაფერის ხართ. უთხარით თქვენს მეგობრებს, უთხარით თქვენს ძმებსა და დებს. ამ ბრძოლას იარაღით ვერ მოვიგებთ, ეს არ მოხდება. შვიდად უნდა ვიყოთ, მათ ჩვენი პროტესტი უნდა დაესრულებინათ. ასე არ მოიქცნენ, მოგვცეს მსვლელობის საშუალება. შვიდად ვიყავით მთელი დღე, მოდით ასე განვაგრძოთ. ისინი ჩვენს გვერდით დგანან, ისინი ჩვენს დაცვას ცდილობენ, თუმცა სიმშვიდე უნდა შევინარჩუნოთ. შემზღუდავი რეგულაციების შემსუბუქების მიუხედავად მთავრობის საკოორდინაციო საბჭო მოქალაქეებს პირბადეების ტარებისკენ, სოციალური დისტანცირებისა და სპეციალისტების რეკომენდაციების შესრულებისკენ მოუწოდებს. საკითხზე დღეს პრემიერ-მინისტრმა ილაპარაკა. გიორგი გახარიას თქმით, არსებულ ვითარებაში დადებითი ტენდენციის შესანარჩუნებლად მნიშვნელოვანია მოქალაქეთა მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა. მთავრობის მეთაური აცხადებს, რომ ქვეყნის ეკონომიკის სრულფასოვანი ამუშავებისთვის არსებული წესების დაცვა უმნიშვნელოვანესია. ჩვენ იძულებული ვართ, რომ ნელ-ნელა ეკონომიკა უნდა გავხსნათ და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ არ აგვაქვს არანაირი სურვილი უკან დაბრუნების ეკონომიკის შემდგომი ან ხელახალი დახურვის და გადაკეტვის. გეგმა გახლავთ შემდეგი: სწრაფი გამოვლენა, ვირუსის, სწრაფი მკურნალობა და ადამიანის სწრაფად სოციუმში დაბრუნება. ეს არის ის, რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ჩვენი მოქალაქეებისგან გვჭირდება დახმარება იმაში, რომ დავიცვათ წესრიგი, ვატაროთ ნიღბები, დავიცვათ სოციალური დისტანცია, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და რაც მთავარია, გაუფრთხილდეთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას და მერწმუნეთ, რომ ჩვენ აქედან გამოვალთ კიდევ უფრო გაძლიერებულები და საქართველოს შეძლებს პატარა ქვეყანა დაუმტკიცოს ყველას, რომ ეფექტურად მართა კრიზისი, შეძლო კრიზისთან ადაპტაცია, შეძლო ჯანდაცვის სისტემის გაძლიერება იმისთვის, რომ სწრაფად გამოავლინოს, სწრაფად უმკურნალოს და სწრაფად დააბრუნოს ეკონომიკურ საქმიანობაში მოქალაქეები და სტუმრები. საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მეტრო, ავტობუსი, სამარშრუტო მიკროავტობუსი და ასე შემდეგ აუცილებელია პირბადის ხმარება. პირდაპირ პროცენტს გეტყვით, თუ მე ვარ ინფიცირებული და მიკეთია პირბადე და თქვენ ბრძანდებით ჩემთან ერთად და ჯამრთელი, მაშინ და ორივეს გვიკეთია პირბადეები, ალბათობა იმისა, რომ არ გადაგედოთ ინფექცია არის 95%. ანუ მაღალი დაცულობა აქვს პირბადეს. ეს მარტივი დაცვის და თვითდაცვის საშუალება ძალიან გთხოვთ, რომ ყველამ ვატაროთ. მესმის რთულია სიცხეში, სამწუხაროდ ჩვენი თანამოქალაქეების უმრავლესობა არ იცავს არც დისტანციას და არ იცავს არც პირბადის ხმარებას. ჩვენ ადრე ვამბობდით, რომ გარეთ პირბადე არ უნდა იხმაროთ, ხომ, მაგრამ როდესაც ერთად ვიკრიბებით 5, 6, 7, 10 ადამიანი, იგივე გარე სივრცეში აუცილებელია პირბადის ხმარება. იმიტომ რომ ინფექცია ჯერჯერობით ქვეყანაში არის და მისი გავრცელების საშიშროება და ალბათობა არ მოხსნით. განვაგრძოთ და ინტენსიურად მოვიხმაროთ ნიღბები,
ისეთ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, სადაც ეს არის მოწოდებული, ვინაიდან მხოლოდ მსგავსი ქცევა და ქცევის ნორმა არის იმის გარანტი, რომ ჩვენთან არ მოხდეს ინფექციის ძალიან მაღალი გავრცელება. ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში ახალი კორონავირუსით ინფიცირების 11 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, გამოჯანმრთელდა 19 მოქალაქე. რესპუბლიკურ საავადმყოფოში ამჟამად 10 COVID ინფიცირებული მკურნალობს კლინიკას. ბოლო 2 დღის განმავლობაში 3 პაციენტი დაემატა, მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. კლინიკაში რჩება ერთი მძიმე პაციენტი, რომელიც COVID-ისგან განიკურნა, თუმცა თანდართული დაავადების გართულებების გამო რეანიმაციაში მართვით სუნთქვაზე რჩება. კლინიკა რამდენიმე პაციენტის ტესტის პასუხებსაც ელოდება. 11 ახალი შემთხვევიდან 8 ეგრეთ წოდებული საბურთალოს კლასტერს უკავშირდება, ხოლო 3 მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ მართეს. ახალი პაციენტები ყავს როგორც თბილისის ინფექციურს, ისე ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკასაც, რომლებიც უკვე ცნობილ კლასტერებს უკავშირდებიან. მათი საერთო მდგომარეობა ამ დროისთვის ფასდება როგორც საშუალო სიმძიმის. მხოლოდ ერთი ახალი პაციენტის მდგომარეობაა საყურადღებო, რომელსაც თანხლები ქრონიკული დაავადებაც აქვს. ორივე კლინიკიდან გუშინ რამდენიმე გამოჯანმრთელებული პაციენტი გაწერეს. ჩვენ მივიღეთ გუშინ 6 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ეს იყო ეს მარნეულის სოფელი მარეთიდან და დანარჩენი იყო ბმულისის წინადღეს დადასტურებული შემთხვევები. მხოლოდ 3 მძიმე პნევმონიით პაციენტი ყავს, რომელთა მდგომარეობა უკვე გითხარით, რომ გაუმჯობესებული არის კლინიკური და ლაბორატორიული მონაცემებით, მაგრამ დღეს ველოდებით რადიოლოგიური კვლევის მონაცემებს. გუშინ დაემატა 11 ახალი დადასტურებული პაციენტი, აქედან 4-ს დაუდასტურდა ჩვენს კლინიკაში და 7 გადმოვიდა დადასტურებული დიაგნოზით. 7-ია საბურთალოს კლასტერი და 4-ია ბოლნისიდან. ახალი პაციენტებიდან ერთი პაციენტის მდგომარეობაა საყურადღებო, იგი დატვირთული ანამნეზით არის. ბოლო 2 დღის განმავლობაში 3 პაციენტი დაგვემატა, 2 გადმოვიყვანეთ ინფექციური საავადმყოფოდან და ერთი პაციენტი ჩვენი ცხელების ცენტრიდან, ასე ვთქვათ, დადასტურებული შემთხვევაა, რომელსაც დადებითი ანალიზი მოუვიდა PCR ტესტით. ეს პაციენტი და გადმოყვანილი 2 პაციენტის მდგომარეობა ამჟამად დამაკმაყოფილებელია. კორონავირუსის 3 შემთხვევა მარნეულის სოფელ მარეთში გამოვლინდა. აღნიშნულ სოფელში ეს COVID-19-ის პირველი შემთხვევა. მარეთში აჭარიდან ჩასახლებული ეკომიგრანტები ცხოვრობენ. ინფიცირების წყარო ამ ეტაპზე უცნობია, ადგილზე მუშაობენ ეპიდემიოლოგები. მიმდინარეობს კონტაქტების დადგენა და ტერიტორიის დეზინფექცია. ინფიცირებულები ერთი ოჯახის წევრები არიან. მათი მდგომარეობა ფასდება როგორც დამაკმაყოფილებელი. მეზობლების ინფორმაციით 2 ინფიცირებული სასაზღვრო გამშვები პუნქტის თანამშრომელია. არიან ეს ადამიანები სად მუშაობენ? დაცვის პოლიციაში მამაკაცი მუშაობს, სოლი მუშაობს სასაზღვროში, სადახლოში. გოგო ვერ გეტყვის ამუშაობს, არ ვიცი ზუსტად. სიმპტომები ჰქონდათ რამე? არაფერი. 3 კორპუსის ტიპის საცხოვრებელია იმ დასახლებაში, სადაც ეს ოჯახი ცხოვრობს. ბუნებრივია იკვლევენ, დღესაც მიდის მუშაობა და იმედი გვაქვს, რომ გავრცელება არ იქნება დიდი. ამ წუთისათვის მარნეულში რაიმე ესეთი საგანგაშო და ხელახლა შეზღუდვების, მასშტაბური შეზღუდვების საჭიროება არ განიხილება. ამ ეტაპზე სოფლის ან ცალკეული კორპუსის ჩაკეთვაზე განხილვები არ მიდის, იქიდან გამომდინარე, რომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს კონტაქტების დადგენა, ანალიზების აღება, მოხდეს ადამიანების თვითიზოლაციაში გადაყვანა, ვინც უშუალო კონტაქტია ამ კლასტერის. მსოფლიოში COVID-19-ით ინფიცირებულთა რიცხვი უკვე 6.171.000 აღემატება, მათგან 2.600.000-მა ვირუსი დაამარცხა. სამწუხაროდ ეს ვერ შეძლო 372.000 ადამიანმა. კვლავინდებურად ინფიცირებისა და სიკვდილიანობის მაჩვენებელი ყველაზე მაღალია ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც კორონავირუსი უკვე 104.000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლეს შეეწერა. ინფიცირებულია 1.800.000-მდე ადამიანი. 9 მილიონს გადააჭარბა ინფიცირებულთა რიცხვმა ბრაზილიაში, სადაც ვირუსი თითქმის 30.000 ადამიანი ემსხვერპლა. 405.000-ზე მეტი შემთხვევითა და 4.693 გარდაცვლილით მესამე ადგილზეა რუსეთის ფედერაცია. კლების დინამიკა შეინიშნება ევროპაში, რაც შეეხება რეგიონს. კორონავირუსით სომხეთის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი დაინფიცირდა. ქვეყანაში გამოვლენილია 9.400-ზე მეტი შემთხვევა, 164.000-მდე ინფიცირებული ყავს თურქეთს. 5.000 აღემატება ინფიცირებულთა რიცხვი მეზობელ აზერბაიჯანში.
როდის და რა ფორმატით ჩატარდება წლევანდელი ერთიანი ეროვნული გამოცდები. ეს ივნისში გახდება ცნობილი. ამირან გამყრელიძის თქმით, საკითხზე აქტიურად მუშაობენ დაავადებათა კონტროლისა და გამოცდების ეროვნული ცენტრები. დგინდება კონკრეტული რეკომენდაციები, რომლებიც მიმდინარე თვეში გასაჯაროვდება. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, ეროვნული გამოცდების ჩატარება ისევე როგორც ახალი სასწავლო წლის სექტემბერში დაწყება დამოკიდებულია ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებაზე. ეკატერინე ტიკარაძის თქმით, ამ ეტაპზე სწავლის დაწყების თარიღის გადავადება არ განიხილება. ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ განათლების სამინისტროსთან. ისინი, რა თქმა უნდა, ითვალისწინებენ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელსაც ჩვენ გავცემთ და ჩვენ თვლით, რომ გამოცდების ჩატარდება სრულიად უსაფრთხოდ ყველა იმ აბიტურიენტისთვის, რომელიც წელს აპირებს გამოცდებში მონაწილეობის მიღებას. დღევანდელი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენ არ ვთვლით, რომ სასწავლო პროცესი შეიძლება გადაიწიოს, თუმცა რა თქმა უნდა, ვემზადებით როგორც სხვა ქვეყნები იმისთვის, რომ ჩვენ როგორც ეხლა, ასევე სექტემბერში მოგვიწევს COVID-დან ერთად თანაცხოვრება და შესაბამისად ჩვენი შვილებიც უნდა მოვამზადოთ ამ პროცესებისთვის, რათა მათ შეძლონ შეუფერხებლად განაგრძონ სწავლა. არის ჩვენი რეკომენდაციები, იგივე როგორ უნდა იხმარონ ნიღაბი, თერმოსკრინინგი უნდა ჩატარდეს, თუ არ უნდა ჩატარდეს შესვლისას, არის რამოდენიმე თქვათ კრიტერიუმი, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს და თერმოსკრინინგთან მიმართებაში თუ დაფიქსირდა 37 ამ დროს, რომ აბიტურიენტს არ გაუცდეს, თქვათ გამოცდების ის რა უნდა გაკეთდეს. იქნება ალტერნატიული შეთავაზება, რომ აბიტურიენტი არ დაიჩაგროს. საქართველოს მასშტაბით სანოტარო ბიუროები ეტაპობრივად იხსნება. განცხადება ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა გააკეთა. თეატრულუკიანის თქმით, ქვეყნის მასშტაბით უკვე მოქმედებს 45 სანოტარო ბიურო, ხოლო ხვალ თბილისის მასშტაბით კიდევ 8 ბიურო განაახლებს მუშაობას. ასევე სიახლეა იუსტიციის სახლების სამუშაო გრაფიკში. თბილისის, ქუთაისისა და ბათუმის იუსტიციის სახლები დღეიდან ღამის 12 საათამდე იმუშავებენ. დედაქალაქში სანოტარო მომსახურება მეტნაკლებად უკვე ხელმისაწვდომი იქნება, თუმცა გახსნის პროცესი გაგრძელდება და ყველა ის სანოტარო ბიურო, რომელიც ითანამშრომლებს საქართველოს იუსტიციის სამინისტროსთან იმისათვის, რომ მოქალაქეთა მისაღების სივრცე აკმაყოფილებდეს ჯანდაცვის სფეროს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან რეკომენდაციებს, იქნება რა თქმა უნდა ძალიან მოკლე ვადაში გახსნილი. ასევე გუშინ წინ გაიხსნა პირველი სანოტარო ბიუროები რეგიონებშიც. ეს იყო სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში რამდენიმე ბიურო. დღეს ხვალ და ზეგ ვარაუდობთ, რომ ქუთაისის, აჭარის და სხვა რეგიონების, ასევე კახეთის სანოტარო ბიუროები შეიძლება გაიხსნას. დღეიდან ქვეყანაში სავაჭრო ცენტრები, ტანსაცვლისა და ფეხსაცვლის მაღაზიები, ღია ტიპის კაფეები და რესტორნები გაიხსნა. დადგენილია სავალდებულო ნორმები, რომელთა შესრულებაც ობიექტებსა და მომხმარებელს უწევს. სავაჭრო ცენტრებში და ღია ტიპის კვების ობიექტებში მთავარი რეკომენდაცია პირბადის გამოყენება და დისტანციის დაცვა. ყველა მოქალაქეს, რომელიც სავაჭრო ცენტრში ან ღია ტიპის რესტორანსა და კაფე-ბარში მიდის, ჯერ თერმოსკრინინგი უტარდება, შემდეგ კი მათ უწევთ დეზობარიერის გავლა. სავაჭრო ცენტრების მსგავსად დღეს მუშაობა როგორც დახურული, ისე ღია ტიპის ბაზრობებმაც განაახლის. რეგულაციები, რაც ჯანდაცვის კომისიის მიერ არის დადგენილი, აბსოლუტურად დაცულია. რაც შეეხება მოსულ მომხმარებელს, პირველ რიგში გავლა მოუწევს თერმოსკრინინგის, ასევე დეზინფექციის, აუცილებელი არის პირბადის კეთება. მოვყავით კუთხე, სადაც არის ყველაფერი მოთავსებული იმისთვის, რომ აბსოლუტურად ჩვენი სტუმარი იყოს შვიდად, რადგან ჩვენთან მოდის. ხდება ესეთი რეკომენდაცია გვაქვს, რომ შიდა საპირფარეშოების, მოაჯირების დასუფთავება ხდება ყოველ 15 წუთში ერთხელ. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ დავისვათ ჩვენი მომხმარებელი და ჩვენი თანამშრომლები COVID-19-ისგან. ჩვენ ბუნებრივია წინსრებით შევამოწმეთ ისინი, მივეცით შესაბამისი რეკომენდაციები და ისინი სრულად აკმაყოფილებენ იმ მოთხოვნებს, რომელიც განსაზღვრული არის ჯანდაცვის მინისტრის შესაბამისი ბრძანებით. უკვე პრაქტიკაში როგორ განხორციელდება, ამას გვიჩვენებს მომდევნო დღეები, როდესაც ბუნებრივია ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ამ პროცესს და იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად წარიმართება. საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის საყოველთაო სახალხო განხილვა 4 ივნისს დაიწყება. დისკუსია დისტანციურად ჩატარდება. ინტერაქცია საქართველოს პირველი არხისა და აჭარის ტელევიზიის პირდაპირი ეთერების მეშვეობით მოხდება. ცვლილებებს მოსახლეობა სატელევიზიო ეთერით გაეცნობა, კითხვებს კი ინტერნეტის საშუალებით დასვამს. განხილვების განრიგი დღეს საკონსტიტუციო კომისიის ხდომაზე განისაზღვრა. სანამ არ შესრულდება შეთანხმების ორივე ნაწილი, ჩვენ საკონსტიტუციო პროცესში არ მივიღებთ მონაწილეობას. თუკი ჩვენს გარეშე, ანუ 30-მდე ოპოზიციური პარტიის გარეშე იქნა მიღებული საკონსტიტუციო ცვლილებები,
ესეთ შექმნის სერიოზულ პრობლემას. ეს არ იქნება კონსენსუსის საფუძველზე ჩატარებული არჩევნები. ჩვენ ინტერესში არის 820 და ეს ცვლილებები შევიდეს ძალაში. თუმცა პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლების გარეშე ჩვენ მხრიდან ეს არ მოხდება. რაც შეეხება უშუალოდ განხილვებში მონაწილეობას, ეს არის ტექნიკური ნაწილი, რეალურად განხილვებიც არ იქნება, ეს არის სატელევიზიო ჩართვები. ამასთან დაკავშირებით ამ კვირაში თუ შემდეგ კვირაში მივიღებთ გადაწყვეტილებას, რა ფორმით ჩავერთვებით ამაში. ცალსახად ერთი მხარე ცდილობს არ შეასრულოს შეთანხმების ერთი ნაწილი, მეორე მხარე ცდილობს არ შეასრულოს მეორე ნაწილი და საბოლოო ჯამში ქვეყანა ზიანდება. ამიტომაც პირველ რიგში ქვეყნის ინტერესი არის, რომ მივიღოთ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები, გადავიდეთ ახალ დემოკრატიულ საარჩევნო სისტემაზე და დანარჩენი საკითხები განვიხილოთ უკვე პოლიტიკურ რეჟიმში. ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანია აღნიშნული ცვლილებების განხორციელება და მაქსიმალურად შევუწყობთ ხელს, რომ მომდევნო პარლამენტი იყოს უფრო მეტად პროპორციული. ისინი ხედავენ არჩევნებს, მათთვის აქვს აზრი დაკარგული, ყველა შემთხვევაში იქნება 77-73-ზე თუ 120-ზე ისინი არიან განწირული მარცხისთვის სამარჩევნებში, შესაბამისად ისინი არიან გადართული სამწუხარო დესტრუქციაზე. რო არის საბაბი, მიზეზი არის ის, რომ ისინი არჩევნებში ვერ ხედავენ აზრს გამომდინარე იქიდან, რომ ერთი არის 12%-იანი პარტია, მეორე არის 3%-იანი პოლიტიკური პარტია. ეს არის ის ცვლილებები, რომელიც ჩვენ არ გვჭირდება, ეს არის ცვლილებები, რომელიც ჭირდება ოპოზიციას და შეთანხმებისამებრ ჩვენ ამ ცვლილებებს გავატარებთ სიცოცხლეში. თუ კი ოპოზიცია გულისხმობ ერთ ან მეტ კონკრეტულ ძალას, რომელიც ამბობს კიდევ კვლავ, რომ 8 მარტის შეთანხმება არ სრულდებაო, არ მისცემს ხმას ამ ცვლილებებს, ეს იქნება მხოლოდ საბაბი იმისა, რომ ჩაშალონ ეს რეფორმა, რომელიც რეალურად მათივე მოთხოვნით და მათივე ინიციატივით ტარდება და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც მათთვისვე არის საჭირო იმისათვის, რომ ეგებ როგორმე მოხვდნენ პარლამენტში. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ხელისუფლება მუშაობს უსაფრთხოების იმ აუცილებელ წესებსა და რეკომენდაციებზე, რომელიც საარჩევნო პროცესის მიმდინარეობისას იქნება შესასრულებელი როგორც საარჩევნო კამპანიის წარმოებისას, ასევე არჩევნების დღეს. ამის შესახებ არჩილ თალაკვაძემ ბიუროს დღევანდელ სხდომაზე თქვა და აღნიშნა, რომ ხელისუფლება წესების ისეთ პაკეტში იმუშავებს, რომელიც არ შეზღუდავს საარჩევნო აქტივობას, მაგრამ კამპანიასა და არჩევნების დღეს ბევრად უფრო დაცულს გახდის. პარლამენტის თავმჯდომარემ ასევე ისაუბრა საკონსტიტუციო ცვლილებების საერთო საყოველთაო განხილვაზე, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში 4 ივნისს დაიწყება და ოპოზიციას მოუწოდა მაქსიმალურად ჩაერთონ პროცესში. პირველი საყოველთაო საჯარო განხილვა საკონსტიტუციო ცვლილების და საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული ცვლილების გაიმართება 4 ივნისს საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით, სადაც ჩვენ უმრავლესობას და ოპოზიციას ექნება საშუალება რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით წარადგინოს საკუთარი მოსაზრებები, საკუთარი არგუმენტები და უპასუხოს კითხვებს, რომელიც საზოგადოებას ექნება. წინასწარ რამდენიმე დღით ადრე საზოგადოებრივი მაუწყებელი შეკრიბავს ყველა იმ შეკითხვას, რომელიც მოქალაქეებს აქვთ ამ ცვლილებებთან დაკავშირებით და ჩვენ საჯაროდ პირდაპირ ეთერში ამ შეკითხვებს უპასუხებთ. აქედან უკვე ერთ კვირაში ანუ პირველი საჯარო განხილვის შემდეგ ერთ კვირაში გაიმართება მეორე საყოველთაო საჯარო განხილვაც, რომელსაც მაღალი ალბათობით უმასპინძლებს აჭარის მაუწყებელი. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარემ პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე მაუწყებლის 2019 წლის ანგარიში წარადგინა. ირინა ფუტკარაძემ პარლამენტის წევრებს ინფორმაცია მიაწოდა მიმდინარე გადაცემების, რადიოს დაფარვის უპრეცედენტო ზრდის, ტექნიკის შესყიდვის, საერთაშორისო პროექტების, ტელეფილმებისა და არხზე მიმდინარე სხვა პროექტებისა და გეგმების შესახებ. ასევე ისაუბრა მიმდინარე და სამომავლო პროგრამულ პრიორიტეტებთან დაკავშირებით. ირინა ფუტკარაძემ ანგარიშის წარდგენისას დეპუტატებს ინფორმაცია საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტისა და მისი შესრულების შესახებაც მიაწოდა. ანგარიშის მოსმენის დასასრულს კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ უერთდება იმ დადებით შეფასებებს, რაც პანდემიის პერიოდში საზოგადოებრივი მაუწყებლის მუშაობასთან დაკავშირებით გამოითქვა. საზოგადოებრივ მაუწყებელს დეპუტატებმა მადლობა აზარტული თამაშების წინააღმდეგ კამპანიისთვისაც გადაუხადეს. საქართველოს პირველი არხი, როგორც უსაფრთხო მედია 2020 წლიდან ეთერში აღარ ანთავსებს სათამაშო ბიზნესის რეკლამას. პარლამენტის წევრებმა ანგარიშის მოსმენის შემდეგ ბორდის თავმჯდომარის შეკითხვები დაუსვეს
დასვეს ტექნიკური გადაიარაღების გეგმასთან დაკავშირებით, რომლის განსახორციელებლად საზოგადოებრივმა მაუწყებელმა კომერციული ბანკისგან 45 მილიონი ლარის მოცულობის კრედიტი აიღო. 2019 წელს, როდესაც ტენდერების სახით მინდა დაუბრუნდე ამ 45 მილიონის საკითხს. თქვენ ახსენეთ, რომ მხოლოდ 3 მილიონი აქედან იყო ათვისებული, ამას თავისი პროცენტი აქვს გადასახდელი და თქვენს კვლავ წერთ ანგარიში, რომ ტექნიკური გადაიარაღების საჭიროება კვლავ იკვეთება. როდესაც შემოვიდა მენეჯმენტი 45 მილიონიანი კრედიტის აღებასთან დაკავშირებით, ანუ ტექნიკურ გადაიარაღებასთან დაკავშირებულია, ბუნებრივია მათ მოაყოლეს ის სტრატეგიული გეგმა, რა საჭიროებები იყო ტელევიზიისთვის, რა ჩდებოდა ეს. ამ ეტაპისთვის ჩატარებულია 13 ტენდერი და დახარჯულია დაახლოებით 6,5 მილიონი ლარი და ამჟამად მიმდინარეობს დაახლოებით 16 მილიონი ლარის 3 ტენდერი კიდევ, რაც პრაქტიკულად დიდი ნაწილი არის ამ ტექნიკური გადაიარაღების გეგმის მოძრავი სატელევიზიო სადგურის გარეშე, ასე ვთქვათ. აღნიშნული ტენდერები უნდა დასრულებულიყო 2019 წელს, თუმცა იყო რიგი ობიექტური მიზეზებისა, რის გამოც ეს ვერ მოხდა. 2019 წლის მაისში დაიწყო ერთ-ერთი მსხვილი ტენდერი 28 მილიონი ლარის მოცულობის, რომელიც არაერთხელ იქნა გასაჩივრებული. ძალიან ბევრი დაუსაბუთებელი ბრალდებაც იყო, თუმცა საბოლოო ჯამში დავების საბჭოს გადაწყვეტილებით, შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭოს გადაწყვეტილებით აღნიშნული ტენდერი დასრულდა უარყოფით შედეგით და გამარჯვებულ კომპანიას მიენიჭა დისკვალიფიკაცია. ამის შემდგომ უკვე მოხდა გადაწყობა ახალი რეალობის მიხედვით. უახლოეს პერიოდში საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი შენობის მშენებლობაზეც გამოცხადდება ტენდერი. პოლიტიკური გაერთიანება ძალა ერთობაშია 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ერთიანი სიით მიიღებს მონაწილეობას. ოპოზიციის მორიგი სამუშაო შეხვედრა ნაციონალური მოძრაობის ოფისში გაიმართა. საუბრის ძირითადი თემა რეგიონული შტაბების დაკომპლექტება იყო. ამ ეტაპზე კვლავ გრძელდება კონსულტაციები მაჟორიტარების საკითხზე. პირველი სკოლისა მოგახსენებთ იმას, რომ გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია ინარჩუნებს თავის მტკიცე ერთიანობას და აპირებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ერთიანი ძალებით, ერთიანი დიდი პოლიტიკური კოალიციის ფორმატით, სახით და შინაარსით გამოსვლას. ჩვენ ამაზე ვიმსჯელეთ დღეს, უამრავ საკითხებზე, რომელიც ეხებოდა პროპორციულ ნაწილს საარჩევნოს, რომელიც ეხებოდა მაჟორიტარულ ნაწილს საარჩევნოს და რომელიც ეხებოდა იმ საკითხებს, რომელმაც უნდა უფრო განამტკიცოს, გაამყაროს ჩვენი ერთობა, ჩვენი პოლიტიკური კოალიცია ბლოკი. კონკრეტულ გადაწყვეტილებებს გამოვაცხადეთ უახლოეს მომავალში, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ შევჯერდეთ ჩვენი ფორმატზე თუ როგორი იქნება სტრატეგია მთლიანად ოპოზიციის, ანუ ეს იქნება მაჟორიტარულ ოლქებში ოპოზიცია დააყენებს ერთიან კანდიდატებს, თუ იქნება მეორე ტურში მხარდაჭერილი კანდიდატები, ორივე ასე ვთქვათ ფორმატს გააჩნია თავისი პლუსებით და თავისი მინუსებით, ასე რომ ეს საკითხები არის განსახილველი მთლიანად ოპოზიციაში და მათ შორის ამ ფორმატშიც, რომელიც უკვე წელიწადზე მეტია ფუნქციონირებს, გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია. შეხვედრა დიპლომატიურ კორპუსთან საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ და ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ დიპლომატებს ბავშვის დახმარების ცხელი ხაზის შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. ონლაინ შეხვედრაზე, რომელსაც გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენელიც ესწრებოდა, ბავშვის დახმარების ცხელი ხაზისა და მისი მნიშვნელობის შესახებ ისაუბრეს. მათი განცხადებით, ბავშვის დახმარების ცხელი ხაზი 1.1.1 1 მაისიდან სატესტო რეჟიმში მუშაობდა, დღეიდან კი სრული დატვირთვით ამოქმედდა. შეხვედრაზე ასევე აღნიშნა, რომ ბავშვებსა და ახალგაზრდებს, რომლებსაც აქვთ აზარტული თამაშებისა და ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების პრობლემა, შეეძლებათ ცხელი ხაზის დახმარებით მიიღონ ფსიქოლოგების უფასო მომსახურება. ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ბავშვი რჩება ოკუპაციის გამო, ვინც ვერ ბრუნდება სახლში, ბევრი ბავშვი რჩება სიღარიბის პირისპირ, ბევრი ბავშვი ჭირდება კვალიფიციური სამედიცინო მომსახურება და ბევრი ბავშვი ჭირდება დაცვა, ეფექტური დაცვა ძალადობის და უთანასწორო დისკრიმინაციული მიდგომებისგან. ჩვენს ბავშვებს, რომლებმაც პირველ რიგში ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს თავად ბავშვის უფლებათა კოდექსის შემუშავებაში, ბევრი მათი აზრი ჩვენ გავითვალისწინეთ და დღესაც ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს
არიან ჩვენთან ერთად. დღეს ამ რთულ დროებაში კორონავირუსის პანდემიის დროს ჩვენ მოხარულები ვართ, რომ პარტნიორობას უწევთ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტს და ჯანდაცვის სამინისტროს ხელიხაზის მიმართულებით, რომელიც უზრუნველყოფს ოჯახებს პრაქტიკული დახმარებით. ჩვენ ყოველდღიურ მონიტორინგს გაუწევთ შედეგებს და მოხარულები ვართ, რომ ოჯახებს დაუყოვნებლივი და შესაბამისი დახმარება ეწევათ. გარდა ამისა, პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტსა და ჯანდაცვის კომიტეტთან ერთად იუნისევი დამატებით დახმარებას თავაზობს იმ ახალგაზრდებს, რომლებსაც აზარტული თამაშების და ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების პრობლემა აქვს. ბრალდების სამი მოწმე დაიკითხა სასამართლოში გიორგი რურუას საქმეზე. გამომძიებელი, რომელმაც საპატიმრო დაწესებულებაში ბრალდებულისგან დნმ-ის ნიმუში აიღო და ექსპერტ კრიმინალისტები, რომლებმაც იარაღსა და ბრალდებულის ტანსაცმელს შორის კვალზე ისაუბრეს. პროცესზე დაცვის მხარემ სატელეფონო ანძებიდან განხორციელებული ზარების შესახებ ინფორმაცია გამოითხოვა, რომლის საფუძველზეც უნდა გაირკვეს, იმყოფებოდა თუ არა გამომძიებელი გიგა დარსაველიძე რურუას დაკავებისა და ჩხრეკის ადგილზე. შეგახსენებთ, დაკავებული აცხადებს, რომ აღნიშნული გამომძიებელი დაკავების დროს მას ადგილზე არ უნახავს. ასევე შეგახსენებთ, დაცვის მხარე აცხადებს, რომ გიორგი რურუას ბრალდების საქმე გაყალბებულია და დაკავებულს იარაღი არ ჰქონია. თბილისის სააპელაციო სასამართლოში ხოროვას ქუჩაზე დავით სარალიძის ჯგუფურად განზრახკვლელობის საქმეზე მსჯავრდებული მიხეილ კალანდიას საჩივრის განხილვა წარიმართა. პროცესი ნაწილობრივ დისტანციურ რეჟიმში გაიმართა. სხდომათა დარბაზში მხოლოდ კოლეგია და მხარეები იმყოფებოდნენ. თავად მსჯავრდებული კი სხდომაში ვიდეო ჩართვის მეშვეობით მონაწილეობდა. დაცვის მხარემ დღევანდელ სხდომაზე რამდენიმე შუადგომლობა დააყენა, მათ შორისაა საქმისთვის ახალი მტკიცებულებების დართვა. ადვოკატი ასევე 10 მოწმის დაკითხვას ითხოვს, რომელთა დაკითხვა პირველ ინსტანციაში და გამოძიების დროს არ მომხდარა. გარდა ამისა, ადვოკატი ითხოვს ხელახლა დაიკითხოს ის 100-ზე მეტი მოწმე, რომლებსაც ერთხელ უკვე მოусმინა საქალაქო სასამართლომ. მოსამართლემ შუამდგომლობები არ დააკმაყოფილა. თბილისის საქალაქო სასამართლომ ხოროვას ქუჩაზე დავით სარალიძის ჯგუფურად განზრახკვლელობის ბრალდებით დაკავებულ მიხეილ კალანდიას 11 წლიანი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ხმაური იყო აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელთან ადგილზე აჭარის ტელევიზიის გენერალური დირექტორის გადადგომის მოთხოვნით. მეოთხე დღეა ორგანიზაცია მე მიყვარს ბათუმის წევრი ალექსანდრე მილორავა შიმშილობს. 12 საათზე ამოიწურა ულტიმატუმის ვადა, რომელიც ორგანიზაციამ მრჩეველთა საბჭოს დირექტორისთვის იმპიჩმენტის გამოსაცხადებლად მისცა. მოშიმშილემ კარავი პროტესტის ნიშნად ტელევიზიის შესასვლელში გადაიტანა, რასაც თანამშრომელთა ნაწილის მხრიდან უკმაყოფილება მოყვა. ადგილი ჰქონდა სიტყვიერ დაპირისპირებას. მოძრაობა მე მიყვარს ბათუმის წარმომადგენლები აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის გათავისუფლებასა და ტელევიზიიდან დათხოვნილი თანამშრომლების უკან დაბრუნებას მოითხოვა. რატო გაუშვით ის 12 თანამშრომელი? აბა თუ სამართლოშია. უკაცრავად არავინ არ ითხოვს ჩემთან საუბარს. როგორ? არავინ არ ითხოვს ჩემთან საუბარს. ჩემთან საუბარს არავინ არ ითხოვს. არ შემოსულა ამდენი ხანია განაცხადით. თქვათ რომ შემოვიდეს თქვენ მისცემთ თუ არა იმპიჩმენტს? რა თქმა უნდა არა. ერთი ადამიანი შიმშილობს აბსოლუტურად წყნარად, მშვიდად. არჩევნები მოდის მეგობრებო და არჩევნების წინ ადამიანებს ჭირდებათ პიარი. საკუთარი თავის და პარტიების. თბილისის პრაიდის ოფისთან ნახვლედიანის ქუჩაზე აქცია გამართეს საზოგადოებაზნეობისა და სხვადასხვა მართლმადიდებლური ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. აქციის მონაწილეები შენობაზე საქართველოს დროშასთან ერთად LGBT დროშის გამოფენას აპროტესტებდნენ. გურამ ფალავანდიშვილის განცხადებით, მათი შეკრებები ოფისის წინ დღეიდან ყოველდღიურ ხასიათს მიიღებს და გაგრძელდება, ვიდრე LGBT დროშა არ ჩამოიხსნება. ორგანიზაცია თბილისი პრაიდში აცხადებენ, რომ პროტესტის გამოთქმის უფლება ყველას აქვს, თუმცა ის არ უნდა გასცდეს კანონის ჩარჩოს. მართლმადიდებელი ეკლესია საქართველოში წმინდა ნინოს შემოსვლის დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საზეიმოწირვა ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში ტარდება. კათოლიკოს პატრიარქმა საღვთო ლიტურგია სიონის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში აღავლინა. ნინოობა საქართველოში ორჯერ აღნიშნავენ. 1 ივნისს საქართველოში მიშის შემოსვლის დღეს და 27 იანვარს წმინდანის გარდაცვალების დღეს.
და რა თემებზე იქნება საუბარი გადაცემაში ბიზნეს პარტნიორი ამას მისი წამყვანი ნიკა მუკბანიანი გვეტყვის. ნიკა, მოგესალმები და გისმენთ. ვასილ, გამარჯობა. ბიზნეს პარტნიორში დღეს ეკონომიკის გახსნის მორიგ ეტაპზე ვისაუბრებთ. როგორც იცით, დღეიდან მუშაობა განაახლა ყველა ტიპის სავაჭრო ობიექტმა და ასევე გაიხსნა ღია რესტორნებიც. დღეს შევეცდებით გავაკეთოთ და გეტყვით, რა მოთხოვნების დაკმაყოფილება უწევთ სავაჭრო დაწესებულებების ადმინისტრაციებს და რა უნდა გაითვალისწინონ მოქალაქეებმა სავაჭრო ობიექტებზე შესვლისას. წინ კიდევ ბევრი საინტერესო თემა გეოლდებათ, რამდენიმე წუთში ეთერში ვართ, ასე რომ დაგველოდეთ. დაბლობა ნიკა, ველოდებით ბიზნეს პარტნიორს, ახალი ამბების სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლეს 7 ენაზე გაეცანით 1 TVG-ზე. მადლობთ, რომ გიყურებთ და ჯანმრთელობას გისურვებთ. დეზინფორმაცია ვირუსზე სწრაფად ვრცელდება. ერთი შეხედვით უწყინარი ფეიქ ნიუსების უკანაც კი ყოველთვის კონკრეტული ძალის ინტერესები დგას და მათი მსხვერპლიც